მოახლოებული დღესასწაულიდან მძიმე სოციალურ-ეკონომიკური ფონი ქვეყანაში. ხელისუფლება გვარწმუნებს, რომ უპრეცედენტო ეკონომიკური ზრდა გვაქვს, თუმცა ფაქტია, რომ მოსახლეობა სხვა რეალობის წინაშეა. Ხალხს ბრძოლა არსებობისთვის უწევს. Შესაბამისად, წლის მთავარი თარიღისთვის საზეიმო განწყობას მათ არაფერი უქმნით. Radicalul ცვლილებების მოლოდინი არც 2023 წელს აქვთ. Ეროვნული ვალუტა შედარებით დასტაბილურდა, თუმცა ეს ფასებზე არ აისახა. Საინტერესოა რა რეალობა და განწყობებია ეკონომიკური ციფრების მიღმა. Ჩვენმა რეპორტიორმა მოქალაქეების მოსაზრებები მოისმინა. Ნახოთ გამოკითხვა, რომლის შემდეგაც თემაზე საუბარს სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. Მართალია ყველაფერი ძვირია, მაგრამ ვეცდები, რომ ახალი წელი კარგად და თბილად გავატარო და მთელ საქართველოს უსურვებდი, რომ ბედნიერი ახალი წელი ყოფილიყოს, წარმატებული ყოფილიყოს და ყველაფერი კარგი ქონოდეს ცხოვრებაში. Რაც ძველმა წელმა ვერ მოგვიტანა კარგი, ახალში უკეთესობა ყოფილიყო. Ძვირი არის ყველაფერი ძაა. როგორ უნდა იარსებოს ადამიანმა, არ ვიცი. ძალიან გლახათ. Არც ძალიან მჭირს და არც ძალიან გადამდის. ზოგს უჭირს, ზოგ პენსია არ აქვს და რა ვიცი, შედარებით იძვირი არ. ყველას მიმართავ, თავრობასაც მიმართავ და ვინც ხარ ხელჭი, მისი ხელჭია იმან არის. ცოტა საოჯახო საქმე მარილი შაქარი ამფერები ეფი უნდა იყოს, რომ ხალხმა ავდეს. ყველას არ აქვს პენსია ბუბო. თვა ერთმა ჩუდობა ქნას და რა ვიცი, ველოდები ჩუდობა საქართველოს ჩუდობა, ყველა მსოფლიოში ჩუდობა იყო. ახლა ყველა ვერ შეძლებს რა თქმა უნდა. Ვიც მუშაობს ახლა ეს ერთეული ხალხი, ვიც მუშაობს, მაგის შეძლებს. ბევრი უმუშავარია, საიდან შეძლებს. Რამდენა პენსია მაქვს, ბებო, მეტი რა მაქვს. ყველაფერი გაზვირებულია, რა არის აფი. შეძლებს თუ არა ხალხი სახალხოდ მომზადებას? ვერ შეძლებს ზოგი, ჩემფერი ვერ შეძლებს. სათარი აგერღი 3.20 კაპიტი, აგერღის 2.80. მიხტი ახლა როგორი ვაჭრობაა. Რამდენი საშუალება მექნება იმის მიხედვით? მე რამდესაც გავწევ, იმდეს ავიღებ. ვიყიდი რამდენი შემეძლება. ფინანსური აგე მიხვა წამალი და ხუთლარიანი წამალი ღირს 15 ლარი. ზოგი გადის თურქეთში გამოაქ. თურქეთში გასლის სახსრები ყველას არ აქვს. მე იქ გავდგე და ართრიზიანი ქალი ვარ. მე გავიდე და იქ რიგში ჩავდგე, მაგის თავი არ მაქვს. ფასები ახლა რა თქმა უნდა მაღალი ფასები ახლა ყველაფერს ფასიადებს, არ ვიცი. ყველაფერი ძვირია. არ არის სახსრები. ამიტომ საჭიროა დავრობა მას მიხედავს. არც შეძლების და გვარად. ფინანსურად რასაც მოგცემს უფალი, საკმაოდ კატასტროფული მატებაა. როგორ იქნებით მზად? ყველაფერს ცეცხლის ფასი უდევს. თუ გაგჭიბეში, კარგად მოემზადებით, არა და არა. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩვენს კითხვებს უპასუხებს ჯემალ ალანიძე, ეკონომისტი, პარტია საქართველოსთვის წევრი. მოგესალმებით ბატონ ჯემალ, მადლობა რომ გვეწვიეთ. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მოყვარულებს. მადლობა მოწვევისთვის. საღამოშუბის ბატონო ჯემალ, ჩვენ მოვისმინეთ მოქალაქეების მოსაზრებები და ვნახეთ რომ ფინანსურად არც თუ ისე მზაობა არის საზოგადოებაში. თქვენ როგორც ეკონომისტი როგორ ფიქრობთ, რისი ბრალია ქვეყანაში არსებული მძიმე სოციალურ ეკონომიკური ფონი? ძიმე ფონი, რა თქმა უნდა, შემოსავლების ნაკლებობა, რომელსაც საფუძვლად აქვს დიდი უმუშევრობა, ან თვით დასაქმებიდან ნაკლები შემოსავლები, მაღალი რისკები ინდივიდუალური დასაქმებიდან. ქვეყანა აღიარებს, რომ 15%-იანი უმუშევრობა აქვს, თუმცა რეალური ციფრი უფრო მეტი იქნება. ის ჩვენი სტატისტიკით, სოფლად მაცხოვრებელი ყველა, ვისაც გარკვეული მიწის ნაკვეთი აქვს სარგებლობაში თუ საკუთრებაში, ითვლება დასაქმებულად და რეალურად ის წლიდან წლამდე ვერ იქმნის იმ მარაგს, იმ შემოსავალს, რომ თქვათ, ოჯახი საშუალო დონეზე არჩინოს. ანუ თავი და თავი ისაა, რომ ჩვენ არ გვაქვს ის დასაქმების სფერო, სტაბილური დასაქმების სფერო, რომელმაც მოსახლეობას იმედი უნდა ჩაუნერგოს, აი თქვა ერთ-ერთმა, რომ ღმერთი რასაც მოგცემს, იმით გავიტან თავსო, ანუ ხელისუფლების და ეკონომიკური განვითარების იმედად მოსახლეობის დიდი ნაწილი ფაქტიურად აღარ არის. რატომ ვერ გრძნობს თქვენი აზრით ხალხი ეკონომიკურ ზრდას, რომელზეც ხელისუფლება მუდმივად აპელირებს? ახლა ეკონომიკური ზრდის ფაქტორები შეიძლება სხვადასხვა იყოს. ეს ორნიშნა ციფრის გამოყვანას და რასთან შედარება ხდება, ეს კიდე ცალკე მომენტია. 10 წლის წინამდელთან, გასული წლის თუ პანდემიის მეთოდოლოგიის დათვლაში მოძრაობა პრაქტიკაში შეიძლება პანდემიის პერიოდს რო შეადარო და შედარებით გაჩერებულიყო, იმასთან 10%-იანი ზრდა და 12%-იანი შეიძლება იყოს, მაგრამ ამის პარალელურად, როცა ინფლაციაც ორნიშნაა, ფაქტურად ამ ინფლაციამ რეალური ეკონომიკა ეკონომიკურის და შთანთქა და ნახოთ როგორი შედეგი გვაქვს.
მოსახლეობის ქვეყნიდან გადენა, როცა არალეგალური გზით ცდილობენ რომ წავიდნენ ევროპაში, წავიდნენ ამერიკაში, ჩათვალეთ რომ ეს მოსახლეობა ჩვენთვის დაკარგულია და აი ასეთი პოლიტიკით იმედის აღარ აქვს ხალხს. აქ რაღაც მოლოდინები ჰქონდა, გარკვეული მომენტები იყო, გაცხადდა რომ 100 ქარხანა აშენდებოდა, ახლა ქარხანაში რამდენი დასაქმდებოდა ეს ცალკე საკითხია, მაგრამ ოფიციალურად 250,000 უმუშევარი ჰყავს. 250,000 რო დაასახმოდა თითოში 1000 კაცი მუშაობდეს, 250 ქარხანა ფაბრიკა გინდა, რაც რეალურად წარმოუდგენელიც კი აი ასეთი ტენდენციით. სამწუხაროდ ქვეყანას არ აქვს ძელვადიანი სტრატეგია ეკონომიკური უსაფრთხოების შესახებ. პანდემია მაჩვენა, რომ ის რაც მანამდე ჩვენი ეკონომიკური ზრდის საფუძველი იყო, უცებ პანდემიამ ჩამოშალა და აღმოჩნდა, რომ ქვეყანას უნდა შეეძლოს რაღაც მინიმალურ დონეზე თავისი თავის გადარჩენა და არ უნდა იყოს დამოკიდებული მაქსიმალურად სხვა ქვეყნებზე. არის ეკონომიკური რისკები, როცა 30%-ზე მეტად თუნდაც ერთ ქვეყანაზე ხარ დამოკიდებული მოცემული ქვეყანა, ჩათვალეთ, რომ ქვეყანა დგას მაღალი რისკის ქვეშ. იმიტომ იქ პოლიტიკური ფაქტორი იქნება, თუ სხვა შემაფერხებელი გარემო პირდაპირ დარტყმას მოახდენს მოსახლეობის დიდ ნაწილზე. ანუ არ გვაქვს ფაქტურად ეკონომიკური უსაფრთხო ძელვადიანი სტრატეგია და ფიქრობ, რომ ამაში უნდა მიიღოს მონაწილეობა მთავრობამაც, ოპოზიციამაც, რომ როცა ხელისუფლების ცვლილება ხდება, იმ ოპოზიციის წილიც იყოს სადღაც ის თუ მოვიდა ხელისუფლებაში და მართველობაში, ისევის ხაზი გააგრძელოს, რომელიც საზოგადოება სტაბილურობა შეუქმნის და ჩვენ გვაქვს მხოლოდ 4-წლიანი სამოქმედო გეგმები და იმასაც ვერ ვასრულებთ, რაც ფაქტიურად პრობლემურია. ბატონო ჯემალ, თქვენ თქვით, რომ ქვეყანამ უნდა შეძლოს თავის გადარჩენა. თქვენ შეფასებით, რა რესურსი აქვს ამ კუთხით საქართველოს? ანუ როგორ აიცით, არის სასურსათო პრობლემა, როცა კრიზისები დგება, ძირითადი ნაწილი მოდის სასურსათო პრობლემაზე და დასაქმებაზე. ხა ტანსაცმელი, ფეხსაცმელი ცოტა ისეთი ნაკლებად პრობლემურია, თუმცა აქტუალური ბუნებრივია. და ეს აგრარული სექტორი, რომელიც შეიძლება განვითარდეს, უნდა განვითარდეს და ეხლავე იყოს იმის სტრატეგია. ბევრ ქვეყანას თავისი აგრარული პროდუქციის გადარჩენისთვის მაღალი ტარიფებით აქვს დაცული იმპორტი, რომ ის შეინარჩუნოს, ქონდეს უღირს მას. ის ძვირადღირებული საკუთარი აგრარული პროდუქცია იყოს და ეკოლოგიურად სუფთა, ვიდრე შემოიტანოს არაეკოლოგიურად, ვთქვათ, გაუმართავი პროდუქციაც, ან ისეთი, რომელიც მავნებელია და ამის ხარისხი არ მოძდება, ეს ცალკე მომენტია, მაგრამ ასე დაბალ ხარისხიანი ხდება ან საქართველოს შემთხვევაში? ვთქვათ, ელემენტარულია სასათბურე მეურნეობის განვითარება, ბევრ რაღაცას ვყიდულობთ, რომელიც აი სასათბურე სისტემაში იწარმოება. აი ამის რეალური პირობები ხო გვაქვს? ბავშვათ, ქართული ხორბალი რო ვაწარმოოთ, სხვა პროდუქცია რო ვაწარმოოთ, რომელიც საკმაოდ კონკურენტუნარიანი იქნება და მაღალ ხარისხიანიც. ამაში ხელშეწყობა გვჭირდება, მაგრამ არის აგრარული პროგრამები, პროექტები, თუმცა ბოლომდე თანმიმდევრული არაა. მხედველობაში რა მაქვს? დავშვათ, აი მევენახეობა იქნება, მეხილეობა იქნება, თუ სხვა მიმართულება იქნება, გარკვეული გრანტებია, გარკვეული დახმარებები, მაგრამ ეს რო გამართოს სისტემა, ბოლომდე თანმიმდევრული მიყოლა არაა, რომ ვიღაცა მასწავლოს მოვლის ახალი წესი, ახალი საშუალებები, რომელიც თქვათ მოსავალს გაზრდის. უბრალოდ რაღაც გრანტი გაიცემა, რაღაც ტრაქტორი გაიცემა და დამთავრდა. იმას იქეთ რა ხდება, არავინ არ კითხულობს და გვახსოვს ალბათ პანდემიის დროს, როცა ხელისუფლება ჩვენს რეგიონშიც ამბობდა, რომ აი 7 ენერგიით შეიძლება 9 ტონა პროდუქცია მოიყვანო, 7 ენერგი კიტრი, 7 ენერგი პომიდრით 9 ტონა პროდუქცია მოიყვანო. აი ასეთი თუ ხდება, რა ვიცი, მე რატო მაგარ გავარჯილე? პანდემიისას დარიგებულ ჩითილებს ხორცხობ ალბათ. აი ჩითილებს რომ არავინ აღარ მიყვაში, ანგარიშიც კი აღარ გააკეთეს, რომ რეალური შედეგი რა იყო და რეალურად როცა მოსახლეობას შევხვდით ესე პირად საუბრებში, აღმოჩნდა, რომ 7-ის მაგივრად 5 მიუტანეს და 7-ზე მოაწევინეს ხელი. ანუ აქ კიდე სხვა ფაქტორია მოტივირდა, ვინც ამ ენერგიის დამამზადებელი იყო, მას სახელმწიფოსგან 7 ენერგიის ეკვივალენტი თანხა მიიღო, რეალურად უფრო ნაკლები გაიცა და ბოლომდე არავინ არ მიყოლა. იმდენად კომიკურიც იყო, რომ პროტესტი და პრობლემას აღარ წამოჭრა მოსახლეობამ ამაზე და აი ესეთი ფუჭადი ხარჯება თანხები არათანმიმდევრულად და არ გვაქვს ის სტრატეგია და ხედვა, რომელიც ძელვადიან პერსპექტივაში მოუტანს შედეგს. კეთილი. ჩვენ მოვისმინეთ მოქალაქეების მოსაზრებებს, სხვათაშორის რამდენიმე მახსენა ამ გამოკითხვისას, ფასები. ფასები, რომელიც არ მცირდება მიუხედავად იმისა, რომ ასე თუ ისე ეროვნული ვალუტა გამყარდა. რატომ გვაქვს ეს რეალობა ამ ქვეყანაში? ფასები იმიტომ მიზდება, რომ ჩვენ ფაქტიურად გარკვეული შეიძლება ითქვას ქვეყანაში შეიქმნა მოკლევადიანი ეკონომიკური ეფექტი, ეკონომიკური დაფუძველი შეიძლება იყოს ის, რომ მასიურად შემოვიდა სხვა ქვეყნის მაცხოვრებლები, რომელთა რიცხვიც სახელდება 100,000 კაცამდეს, არის უკრაინიდან, ბელორუსიიდან, რუსეთიდან. ამას რა დადებითი ფაქტორი მოყვა? ისინი შემოვიდნენ გარკვეული თანხით, იყიდეს უძრავი ქონება და მოსახლეობას გაუშვა დროებითი შემოსავალი, გაიზარდა უძრავი ქონების ქირისფასი და მოსახლეობას გაუშვა დროებითი შემოსავალი, მაგრამ ეს არაა წარმოება. ამ შემოსავლით მოსახლეობამ დაიწყო მეტის შეძენა, რასაც მოყვა გაზრდილი იმპორტის, გაზრდილი
ai pasi gaizarda ucep, șemosaulevi gaizarda, magram, im producții smicodeva, da, armoeva, ar da fixirda paralelurat. Amitom, es magali pasebi, șe narciunde. Oca, heli supleva, ambos rom, miaxia, ornișna, economicul sdas, și arambos concretul factorul rom, ai es gavagete amsperoși, ragața gavagete amsperoși, da, amise de ghia es, asta concretul factor, să aram. Holotum șali ciprebi. Holotum șali ciprebi, romeli, ceile baseti zdai, cu smagram. Amas mokua, inflația șe uzle, economicul sdas, mociune vitigus, ragața rogida, larida. Care e da larna hevarși, upe, larna hevarși producția și ecnati, cum spuneam, și nadule și igive producția. Anu gazdele, inflația, factura și tant ca economicul zda, smagă, amaze, analista și pasiva, sahem cipo, agara că te-am spus, holod, ornișna cipri, smagă, roța masiv urat gadis, cu ecni dan, mosah leoba, schwa cu ecni și sas holoblat. Ara legalul exist, chatvalet, mesaris, helisul plebis cu dan, sagutari, mosah leobisat, genocid, din mai gaz, ahlo, mosah leoba, izulebuli gahadurum, dar ce în lic holoba, sadras, cavidesrum, თავის ოჯახი ქვეყანაში არჩინოს და ოჯახს მოწოდეს. აი ესეთი სოციალური პრობლემები და ფონი იქნება ამ არასწორი პოლიტიკით, არასწორი გაქრობით, ეს არის ერთჯერადი ეფექტი. მომავალზე ეს ეფექტი აღარ იქნება და აი ამ ეფექტს მოყვა სხვა დადებითი ფაქტორებიც. გაზდილი ინფლაციით ხშირად იჯდება საბიუჯეტო შემოსავალი. აი ამ საბიუჯეტო შემოსავალის გაზდი სახელმწიფომ გაზარდა გარკვეული სოციალური პაკეტების, მაგრამ მომავალზე ეს რომ ეს მომენტი აღარ ექნება, სახელმწიფო იძულებული იქნება მიმართოს ორგზას. ან აიღოს საგარეო სესხი და აღებული ვალდებულები იგივე ტენდენციით გააგრძელოს, ან გაზარდოს გადასახადები. გადასახადებში კანონში გვიწერია, რომ გარდა აქციისა, თუ გადასახადები გაიზრდება, ჭირდება რეფერენდუმი. გამოკითხვა მოსახლეობისა, თანხმობა, მაგრამ იქ არის გამონაკლისიც, რომ სახელმწიფოს მთავრობას სამწლიანი ვადით რეფერენდუმის გარეშე შეუძლია მიაღწიოს აი ამ გადასახადების ზას და არის მაღალი რისკიც, რომ ვალდებულებები რო არ შესრულდეს, ქვეყანა კიდევ უფრო მეტი პრობლემის წინაშე დადგეს. ან გადასახადებით, ან საგარეო ბალით და მოგხსენებათ, საგარეო ბალი თითქმის ორჯერ მეტია სახელმწიფო ბიუჯეტთან მიმართებაში. ეს საკმაოდ ძიმე ტვირთია ჩვენი ქვეყნისთვის, როცა საგარეო სესხებს არ მოყვა ეკონომიკური რეალური განვითარება, რომელსაც შეუძლია ღირებულების შექმნა და ამ ვალდებულებების გადახდა. ამიტომ თანდათანობით აი ასეთ კრიზისულ ჭაობში ვეფლობით მოკლევადიანი პოლიტიკით და არასწორი გათვლებით. დიახ, ბატონო ჯემალ, ზუსტად მსგავსი განცხადება რამდენიმე დღის წინ პრემიერმა გააკეთა და დაანონსა სოციალური მიმართულებებით დახმარებების გაზრდა, ასევე დაანონსებული არის 2023 წლიდან საჯარო მოხელეების ფასის 10%-ით გაზრდა. ანუ თქვენ ახლა რაც ისაუბრეთ, აქედან გამომდინარე შეიძლება ქვეყანა უფრო და ისევ მოქალაქეები უფრო დიდი წნეხის ქვეშ აღმოჩნდეს. იმიტომ რომ რეალური საფუძველი, რეალურ საფუძველს არავინ არ ამბობს, კიდევ ხება კონკრეტებ, რომ რა არის ამ ეკონომიკური ზრდის საფუძველი, რამდენად სტაბილურია ეს. თუ აშენდა მართლაც ახალი ქარხანა, ფაბრიკა, რომელიც არის ან იმპორტის შემცველი პროდუქციის წარმოებული, ან საექსპორტო, მაშინ სტაბილური იქნება. ეს არის განცხადება პოპულიზმ, აი რეალური ეკონომიკური ზრდა გვაქვს, მაგრამ რო ჩავიხედოთ, ექსპორტში გაიზარდა მაგალითად სპილენძის და ოქროს ექსპორტი, მადნის ექსპორტი. ამით ბიზნესმა იხეირა, ვიღაცა ერთეულებმა მიიღეს თანხა, მართლაც შეიძლება ეკონომიკური ზრდა, მაგრამ ერთმა, ორმა, ხუთმა პროცენტმა ისარგებლა ამით და 95% ამ ფაქტორის გარეშე დარჩა. იმან ვერ ისარგებლა. კითხეთ ყველას, როცა შეხვათ ან სტატისტიკას გვერდზე შეხვათ, ნახავთ, რომ თვიდან თვემდე ფასები იზრდება. თვიდან თვემდე ფასი იზრდება და ეს რეალურ ეკონომიკურ ზრდას კონკრეტული მოქალაქე ვერ გზნობს. ვერც გაზრდილი პენსიებით, იმიტომ რომ ინფლაცია იმაზე თუ ადრე ნაკლები იყო პენსია და $90 ეკვივალენტი იყო, ახლა გაზრდილი პენსია კურსით $70 ეკვივალენტი. ანუ თანხა გაიზარდა ციფრობრივად, რეალური შეძენის უნარი შემცირდა. და არა არანაირი შეღავათები. შეღავათები შეიძლება მოსახლეობას იმის მიხედვით, თუ დაბალი შემოსავლები აქვს, შეიძლება დიფერენცირებული საშემოსავლო გადასახადის შემოღება. და თქვას ქვეყანამ, რომ 500 ლარი ვისაც აქვს, გადასახადი იყოს 0%. 500-დან 1000 ლარამდე, თქვათ 5%, და ეს 20%-იანი განაკვეთიც იყოს, ზოგადად 2000-ზე ზემოთ შემოსავალი რაც არ დაუშვათ, ის დაიბეგროს 20%. ესეც ერთ-ერთი შეღავათი იქნება, რომ მე 500 ლარის მიმღების და 5000 ლარის მიმღების რომ თანაბარი პროპორციით ვიბეგრები, მე კიდევ უფრო რამდენად შესაძლებელია საერთოდ ამ ხერხზე. ეს ჩვეულებრივი პოზიტიური მომენტია. ანუ კეთილინება. ეს ხელისუფლების გადასაწყვეტია, რომ როცა ბიუჯეტით ვერ ეხმარება, სოციალურ პაკეტს ვერ ზდის, ზდის მაგრამ სიღარიბის ზღვას გვაქვს მაცხოვრებლებზე. ჩვენი პარტიის შეთავაზება იყო, რომ ვისაც 75000 ქულამდე აქვს და ისინი საკმაოდ ძიმედ მდგომარეობაში ცხოვრობენ, აი ყველაზე გავცელდეს სოციალური პაკეტი, მაგრამ აქამდე ალბათ მოგვიანებით მივლენ და ეს სოციალური პაკეტი, ეს გაზრდილი ხელფასები, რომელიც თქვით საჯარო სამსახურში, ეს საჯარო სამსახურში დასაქმებულთა რიცხოვნობა გაიზარდა, საჯარო და სახელმწიფო სამსახურებში.
მოხდა პარტიული ნიშნის დასაქმებულების აი პებისა შეფესები აი პები შეფესები რომ გადახედოთ და მოითხოვოთ მონაცემები ნახავთ რომ დასაქმებულია სტაბილურად რაღაცა და ორჯერ მეტი არის ხელშეკრულების უფუნქციოდ ფუნქცია და საქმეები იყოს ეკვივალენტური გასაგებია უნდა იყოს თანამშრომლო მაგრამ უფუნქციოდ და ზოგან აი სიგარადის მოსაწევ ადგილში ზიან გარეთ რომ საქმე რა აქვს სიგრით კაბინეტებში ვერ მოუძებნეს საქმე და ეს პარტიული ნიშნით ვის მეტი მიიყვანა არჩევნებზე მის წინაშე ვალდებულებები აი ამ ფორმით გადაფარეს და ის მართლაც ვის მუშაობს და ვიზეც არის მუნიციპალიტეტის მართვა იმას ეკუთვნის 10% ანიზებს და მაღალი პასუხისგებლობა აქვს და ასეთი უნდა იყოს მაგრამ როცა მასიურად გაიზარდა დასაქმება და ახედან წავიდა ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვაც ასეთი პარტიული ვალდებულებით ეს კიდე უფრო ქმნის დაბალ სოციალურ პრობლემას გასაგებია თქვენი აზრით რა სიგნალი უნდა იყოს ხელისუფლებისთვის ის გარემოება რომ მოქალაქეებს არ აქვთ საზეიმო განწყობა ეს ჩვენმა გამოკითხვამაც კი აჩვენა ხო საერთოდ ახლა ახალი წლის მოლოდინები ისეთი მომენტია რომ ყველა ოჯახს სურს უფრო ბედნიერი შეხვდეს რაღაც მოლოდინი აქვს აი თუ ფიალობებს განწყობა მაგრამ ამ განწყობას ვერ იქნის სწორედ აი ეკონომიკური ფონის გამო შეუძლია დახარჯოს მეტი მაგრამ მას არ აქვს მოლოდინი რომ იანვარში მეტი შემოსავალი ექნება თვის ბოლომდე ანუ დახარჯოს ერთ ხელში იმდენი რომელიც თელ თვეს ეყოფა და როცა ეძებს რომ შემოსავალი სადნახოს დღიდან დღემდე კვირიდან კვირა თვიდან თვემდე გაიტანოს თავი და ეს მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი ალბათ 50% მაინც ეს უკვე ქვეყნისთვისაც პრობლემა უნდა იყოს რომ აი როგორ გაუადგილოს ცხოვრება ამაზე ფიქრი მხოლოდ ამ მხოლოდ ერთი გამოსავალია სტაბილური დასაქმება სტაბილური გაზა გახსოვთ ალბათ 8 წლის წინ 10 წლის წინ იყო პირობაც რომ აი ყველა სოფელს ექნებოდა 5 მილიონენი ბიუჯეტი რომ აი სოფელი განვითარებული ალბათ სამუშაო ადგილების შექმნა არის საჭირო სამუშაო ადგილების შექმნა რომ გაცხადა 100 ქარხანა 100 ფაბრიკა აი ასეთი თვითონ სახელმწიფო პირდაპირ ვერც შექმნის მან ან თავის მეწარმეებს უნდა შეუფნას სტიმული ან მოეძიდოს უცხოური მეწარმეები უცხოურ მეწარმეებთანაც აი ასეთ სფეროში რომ შენ ქარხანა ფაბრიკა აგიშენონ ნაკლებად მოდიან და მოდიან საბანკო სისტემაში, მოდიან კაზინოს და სათამაშო ბიზნესის სისტემაში. იმიტომ რომ არ არის ამ ქვეყანაში სასამართლო დამოუკიდებელი, რასაც დიდი ბევრი რაღაცაა ნიუანსი, რომელიც ქვეყანას ჰქონდა ხელისუფლების ვალდებულება სამართლიანობის აღდგენა, ეკონომიკური განვითარება. მთელი ეს პერიოდი მოანდომა სამართლიანობის აღდგენაზე და ნაციონალურ მოძრაობასთან ჭიდილზე და აი აქეთ გადადის მთელი ყურადღება, რომ აი ვიღაცა თუ დაიჭირეს და ჩასვეს ციხეში, ამის ეკონომიკური მდგომარეობა არ გაუმჯობესდა. კი აღდგა შეიძლება სამართლიანობა თუ არ აღდგას, ცალკე სადავო საკითხია, ან რას ნიშნავს სამართლიანობის აღდგენა და საიდან უნდა დაიწყოს ვიღაცეებზე ზემოქმედება, მაგრამ აი ამ ფონსტ ეკონომიკურ კეთილდღეობას ვერ მიანიჭება. არავის ციხეში გამოკეთვა არავისთვის დიდი სიხარულიც არაა და თუ დანაშაული ქონდა ეს ცალკე მომენტია, მაგრამ აი თავარი არის ეკონომიკური კეთილდღეობა. ხალხი ვერ ხედავს, მოსახლეობა ვერ ხედავს და პლუს ამას არცაა გათვლილი, რომ რომელიმე დარგი რო განვითარდეს, დაახლოებით ბიუჯეტიდან რა დახმარება შეიძლება იყოს გრანტის სახით. რა მოცულობაა საკმარისი, თქო, აგრაო სექტორში 1 მილიარდია საკმარისი თუ 5 მილიარდი? ამისი გათვლაც კი არ არის, რომ ყველაფერი რო კარგად წავიდეს, რა ეკონომიკურ შედეგს მივახცევთ 2 წელიწადში, 5 წელიწადში? ხა ქართველი ხალხი და საქართველოს მოსახლეობა არის მოლოდინში, იმედების მოლოდინში, ვჯერავს, რომ უკეთესი მომავალი უნდა იყოს, ვიდრე აი ამით ცხოვროთ, მაგრამ რაღაც ეტაპზე ფაქტიურად ეს მოლოდინებიც რომ ამოიწურება, უკვე საზოგადოება გადადის პროტესტში და ფაქტიურად აი ამ ფაქტის წინაშე მდგავართ. სტრატეგიის არ ქონა, რისი შედეგია თქვენი შეფასებით ამ? ეკონომიკის სტრატეგიის არ ქონა, ეს არის გარკვეული 20 წლამდე განვითარების გეგმა აქვს სახელმწიფოს, იქ არის ზოგადი ფრაზები. გარკვეულ რაღაცას მიახსოვს, მაგრამ ეს კონკრეტიკამდე აღარ მიდის, როგორ უნდა გაკეთდეს, რა უნდა გაკეთდეს. ახლა პრემიერმა რამოდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ ქვეყნის განვითარება უნდა დაიგეგმოს, რომ ქაოსურად არ მოხდეს ის განვითარება. სოციალურ ქსელებში ასეთი ფრაზა გავრცელდა, მე პირადად არ მომისმენია, მაგრამ აი როგორ უნდა დაუგეგმოთ, აქამდე რატო არ დაუგეგმეთ, რატო არ წავედით წინ და პანდემიამ რაც გვაჩვენა, როცა ითქვა, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენს ეკონომიკაზე დამოკიდებული, შევქმნათ მეტი სამუშაო ადგილი, მხოლოდ ტურიზმი არა ჩვენთვის საკმარისი, მხოლოდ ან უცხოეთიდან გზავნილებით ითხანს ვერ გაიტანს ქვეყანა თავს, აი ეს უნდა გაგრძელებულიყო ეს მაგალითი იმისათვის, რომ ქვეყანა უფრო წინ წასულიყო და ხალხმა უნდა შეაფასოს რამდენად სწორი სტრატეგიის, სწორი პოლიტიკის და ეს ორნიშნა ციფრები რამდენად აისახა ჩვენს კეთილდღეობაზე, ამით უნდა შევაფასოთ ხელისუფლების ქმედებას. ეს საერთოდ ყველა ხელისუფლების გამოწვევაა, არც ისე ადვილი საქმეა, იმიტომ რომ ჩვენ სამეწარმეო და თავისუფალი ეკონომიკის მართვის გამოცდილება მოსახლეობას არც კი გვაქვს. მეორე მაგალითია თუნდაც იაპონიის მაგალითი, რომ სახელმწიფო ბიზნეს ედგა გვერდით და შეღავათებს უწესებდა დარგის დონეზე,
avigot Israelis magaliti rom khalkhi romelis zgvis tsqals filtras rom sarqaws sistemat gamoiqenos isin ikmnian produktsias romelis saeksporto ghirebulebisa da eksportchi didi tsili aq tavian ekonomikashi chven titkos es qvelaperi gvaqs magram ar gvaqs ra ara khelisuflebis neba imisatvis rom შეიძლება ხელისუფლების ერთეულებმა მოითმეს ხელი რაღაცები დაირეგისტრირეს უფასოდ ასეთი მაგალითებიც არსებობს. აი ჩვენს რეგიონში რომ თამბაქოს ფასი დაედო, გადასახადი დაუწესეს კილოგრამზე 60 ლარი აქციზი და ვეღარ ყიდის მოქალაქე. ბათუმშიც რომ ჩამოიტანს გაყიდის, წესით იქაც უნდა გადაიხადოს, მაგრამ ამაზე ხელისუფლება ხუჭავს თვალს, რომ თითქოს ხელს უწყობს რეგიონის შიგნით გაყიდვაზე არ გააავრცელოს აქციზი, მაგრამ სხვა რეგიონში რომ გაიტანო გადასახადი მოგიწევს. Და როცა შევხვდით, ყავდა ჩვენი საპარლამენტო პარლამენტის წევრი Patroni Shalbakeris ეს შეხვდა ჩვენს რეგიონის მოსახლეობას, ყველა ამბობდა რომ ისევ დეპუტატებმა ისევ ხელისუფლების წარმომადგენლებმა ჩაკლეს, გამოიყენეს ეს მაღალი აქციზი თავიანთი ბიზნესის თამბაქოს წარმოება რეალიზაციაში, წარმოება იმპორტსა და რეალიზაციაში თვითონვე გამოიყენეს თავისთვის და ჩაკლეს ადგილობრივი წარმოება. აი ასეთი ფაქტების წინაშე ვართ, ურთიერთ გაუმრეცხავი და არა ის რომ მოსახლეობა შეუწყოს ხელი თქვა თხილის განვითარება ჩვენს რეგიონში. შეიძლება მაგრამ ოსა დაავადება გაშ და სახელმწიფო გვერდით არ დაუდგა მოსახლეობას და ფაქტობრივად ეს ბიზნესის ჩაგდა თხილის და აი ამ პროდუქციის წარმოების რეგიონები მსოფლიოში ძალზე ცოტა ქვეყანაა და მას შორის ჩვენც ვართ და მასზე საერთაშორისო მოთხოვნა არსებობს. ანუ ბევრი ნიუანსი ეს დარგობრივი სამინისტროებმა უნდა შექმნან სტრატეგია, სტაბილური სტრატეგია, რომ ხელისუფლების ცვლილებას არ შეუშალოს ხელი, მაგრამ ყველა ხელისუფლება ცდილობს რომ მის პერიოდში მოკლევადიანი ეფექტი ჰქონდეს და მოკლევადიან ეფექტს ეკონომიკაში ყოველთვის გრძელვადიან პერიოდში აქვს უარყოფითი შედეგები. არც ერთ ქვეყანაში, არც ერთ ქვეყნის განვითარების მაგალითზე არ ყოფილა პრაქტიკა, რომ სამწლიანი, ოთხწლიანი პროექტით 20 წელი და 30 წელი ქვეყანა წარმატებული ყოფილიყოს. გასაგებია ბატონო ჯემალ და ბოლოს კითხავთ ბათუმის ახალნაძვის ხეზე. თქვენ როგორც რიგითი ბათუმელი და ყოფილი მერი, როგორ თვლით, როგორ ფიქრობთ, საჭირო იყო და ბათუმს ქონდა ამისი შესაძლებლობა რათან ხაზ კონკრეტულად ამ ნაძვის ხაზში დაიხარდა? რიგითი ბათუმელების მდგომარეობა მოვისმინეთ გამოკითხვაში და ბათუმი ამბიციური ქალაქია და რაღაც ყველაფერი მოწესრიგებული უნდა იყოს. ხო ნაძვის ხის მომენტი შეიძლება 25 დღეს ძელდება, მაგრამ ეს ნაძვის ხე შეიძლება მომოაშიშ გამოიყენოთ, რაც მე პირადად არ მინახავს ნაძვის ხე, გული მწყდება თუ მართლა ასეთი შეუხედავია როგორც არის, ერთხელ ვაპირებ რომ ნახო. მე მინდა რომ წარმატებული იყოს ქალაქი და ქალაქს უხდებოდეს ეს განწყობას, მაგრამ როცა ნაძვის ხეზეც აი მოსახლეობის სიხარულის ერთ-ერთი მომენტია, ბავშვებით ველოდებთ, აი ნაძვის ხე როგორი იქნება ჩვენს ქალაქში, ესეც ლამაზი იყოს. ასე თქვა ერთხელ სადღაც დღესასწაულო განწყობას ჩაახშო ამან სამწუხაროდ ბევრი ადრეს ყოფილა სხვა რაღაცა, მაგრამ ასეთი კრიტიკა არ მოყოლია და ხან მოსახლეობა მიუღებელია მისთვის. ალბათ მოსახლეობა მართალ ყოველთვის მართალია მოსახლეობა, როცა ის კრიტიკას აცხადებს და შეიძლება სატენდერო მომენტებში იყოს დამკვეთება, შეიძლება მოგვაწოდა ვისაც დაუკვეთეთ ის რაც დაუკვეთეთ, მაგრამ რეალურად სად იყო ხარვეზი დაშვებული, რომ ამ ტიპის ასეთი შესახედაობის თუ გარეგული სახის ნაძვის უნდა ყოფილიყო, მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საწყენია, რომ ასეთი თანხა იხარჯება იმაში. ეს შეიძლება მილიონია და ამით გადაიფარა თქვა სხვა თანხები, რომ 100 მილიონი და 200 მილიონი და მეტი იხარჯება კიდე სხვა წარმატებულ პროექტებში, წარმატებულ პროექტებში, რომელზეც არ ვიხილავთ, მაგრამ ეს 1 მილიონი საკმარისი გახდა, რომ მთელი ქალაქი თითქოს ერთხმაზე ალაპარაკებულიყო. არა მხოლოდ ქალაქი, მთელი ქვეყანა საუბრობს ბათუმის, როგორც თქვენ თქვით, შეუხედავ ნაძვის ხეზე. საკამათო თემაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როცა მოსახლეობის პროტესტია უმრავლესობის, ეს ყურადსაღები ფაქტია და მხოლოდ კამათის დონეზე არ უნდა დაარჩეს, სერიოზული რეაგირებაც უნდა მოყვეს თვითონ მუნიციპალიტეტის პასუხისმგებელი პირების მხრიდან. მისგან წამოვიდა ან სად გაიპარა ხალხის. გასაგებია, მადლობა ბატონ ჯემალ თქვენი დროისთვის და მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. გემშვიდობებით. ამით გადაცემა პოზიცია დასრულებულია. მადლობა, რომ ირჩევთ რეგიონის მთავარ არხს. გემშვიდობებით. მშვიდობიან და მზიან უქმეებს გისურვებთ. ნახვამდის.